Let me get it. მე გიფარი თქვენ როეს ქვესკნელიდან ამოსული ხმოვანება უნდა იყოს. კიდე ქვესკნელიდან ამოსული. არ რეალური რომ აი კონტრაბას უკრავს, ველონჩელი უკრავს და ეს რაღაცა. წარმოიდგინეთ რომ რაღაცა აი ფრინველმა დაიძახა თავისი დასაძახები. აი ოიო. ო ეს როგორ უნდა იყოს? ესე ტანში რომ გაგაჟრჟოლებს. ეს ფიზიოლოგიური რეფლექსი იყო ჯანსუღ კახიძისთვის.